მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო. ვისაც ჯერ კიდევ არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი საჯარო ტარო საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, პროგნოზები, ინფორმაციები, ყოველდღიური, ყოველწლიური და ასე შემდეგ. ქვენ წინაშე დღეს გაიშლება ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე. რისთვის ღირს ლოდინი? რეებზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება, რა გზები გაიხსნება თქვენს წინაშე. პრინციპში აი აქ ისეთი შეკითხვებია, ეს სამივე შეკითხვა, რომ შეიძლება სათითაოდ აი ამ შეკითხვების მიხედვით ჩაიწეროს ვიდეო. მოდით დღეს რომელზე ჩავწეროთ. რისთვის ღირს ლოდინი? აი ამაზე ჩავწეროთ ვიდეო. ნახოთ აბა ოშოძენ ტაროს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. ვიღაც ვიღაცეებისთვის. ყველაზე, რა თქმა უნდა, არ და ვერ რეზონირდება, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაცია თუ გნებავთ, რომ მიიღოთ, მაშინ პერსონალურად უნდა გავშალოთ თქვენთვის, თქვენს მიერ შედგენილ კონკრეტული შეკითხების მიხედვით. ესე იგი, რისთვის ღირს ლოდინი? აბა ვნახოთ, რას აქვს აზრი თქვენს მიმართებაში, თქვენს ცხოვრებაში. აი, რას უნდა ელოდოთ, რას უნდა დაელოდოთ, რისთვის უნდა იბრძოლოთ თუნდაც, აი, რისთვის უნდა იბრძოლოთ, ხო? რა არის თქვენი, ეს რამდენად თქვენია, რამდენად თქვენ გეკუთვნით და ასე და ასე შემდეგ. რისთვის ღირს ლოდინი? აბა ვნახოთ. შემდეგი ვიდეო სავარაუდოდ ჩაიწერება ასეთ თემაზე. რეებზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება. მაგრამ დღეს ვისაუბროთ, მოდით ამაზე. რისთვის ღირს ლოდინი? რისთვის ღირს ლოდინი? მოახდინეთ კონცენტრირება, კონცენტრაცია დასტაზე. ჩაიფიქრეთ თქვენი ჩანაფიქრი და რამდენიმე წუთში თუ წამში გეცოდინებათ თქვენ პროგნოზი, ინფორმაცია, რამდენად ღირს ლოდინი აი კონკრეტული რაღაცის მიმართ, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს აგისრულდეთ, გესმით? ტყუილად რომ არ იბრძოლოთ, ტყუილად რომ არ დაგარგოთ დრო, ტყუილად რომ არ დაგარგოთ თქვენი ფიქრების რესურსები, თქვენი გონებრივი რესურსები. ვნახოთ აბა, რისთვის ღირს ლოდინი? აბა ვნახოთ. თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს და ეს ინფორმაცია იქნება კონკრეტული ადამიანებისთვის, ვის ინფორმაციასაც დაიჭერს ტარო. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი და ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მისმინეთ და მიყურეთ. ნახოთ აბა. რისთვის ღირს ლოდინი? ესე იგი თქვენი ჩანაფიქრი. რამდენად ღირს თქვენი ჩანაფიქრისთვის, თქვენი ჩანაფიქრის ასრულებისთვის, აი ეს ძალისხმევა, ის ნერვიულობა, ის ფიქრი, რასაც თქვენ იჩენთ, აი ამ ჩანაფიქრის ასრულებისთვის. ნახეთ თქვენი მოლოდინი, თქვენი იმედი, თქვენი მოლოდინი. გულისავსე გაქვთ სიყვარულით, ემოციებით, პოზიტივით და აგრეთვე იმით, რომ დარწმუნებული ხართ, რომ ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. მაგრამ ჩემო კარგო, იცით რა არის? აქ ჩანს თქვენი უკვე გადაღლა ჩანს, რომ ესე იგი მაქსიმალურად თქვენ ყველაფერს აკეთებთ, მაქსიმალურად და როიტყვიან, აი უკვე გამოფიტვა ხდება, გესმით, გონებრივი, ემოციური, ფიზიკური, მენტალურ დონეზედაც. თუმცა იმედი გაქვთ. იმედი არის სიმბოლურად, აი აქ კვერთხი და ნახეთ შეფოთლილია, ხო? ხედავთ, ხო? აი ეს სიმბოლოები ყველაფერი ნიშნავს რაღაცას და ამ შემთხვევაში ნიშნავს იმას, რომ თქვენი სურვილის ასრულება არის რაღაცა უფრო ჩრდილში. და თქვენ ძალისხმევა უკვე ძალიან ბევრი რამე გაქვთ თქვენ გაკეთებული იმისათვის, რომ ეს რაღაც თქვენი ჩანაფიქრი
ასრულდეს ეს თქვენი ან ამ თქვენი ჩანაფიქრისთვის, აი ეს რაც კი ჩაგიტვიათ, თქვენი ენერგია თუ რაც არის მატერიალური თუ მენტალური ენერგია, ეს თქვენ დაგიბრუნდეთ ისე როგორც თქვენ მოახდინეთ მასზე ზრუნვა და აი ამ ენერგიების ჩადება. ისეთ რა არის ხლა სამყაროში კი არის ასეთი დაუწერელი კანონი, რომ რასაც გასცემ ბუმერანგის პრინციპით გიბრუნდება, მაგრამ ზოგჯერ ასე არ ხდება. თუ ეს ჩვენი არ არის, გესმით? თუ ჩვენი ბედი არ არის, თუ ჩვენ არ გვეკუთვნის ეს სამყარო, უნდა ჩათვალოს ეს, რომ ჩვენია, გესმით? ხო, და აი აქ ჩანს რაღაცა თქვენი გამოფიტვა, ხედავთ როგორი რაღაც ისეთი სხეულია, უკვე სხეულია, რომელიც მხოლოდ ფიქრობს, მენტალურ დონეზე ფიქრობს მხოლოდ, სხვა მას არაფერი არ შეუძლია ამ რაღაცა ჩანაფიქრის ასრულებისთვის, აი ამ მოლოდინის რაღაც ასრულებისთვის, რისთვისაც თქვენ ცხოვრობთ, რისთვისაც თქვენ, რაზედაც თქვენ ფიქრობთ და რასაც თქვენ ელოდებით, რომ ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ პირველი ვარიანტისთვის ასეთ თემაზე, რისთვისაც ღირს ლოდინი. ვნახოთ აბა პერსპექტივა. აქ გამოჩნდა ლოდინი, ესე იგი თქვენი პარტნიორი, აქ ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობა, აი ამისთვის იღვაწით, ასე ვთქვათ, და ამისთვის ნერვიულობთ, ამაზე ნერვიულობთ, რომ შენ არ ჩუნდეს ეს თქვენი ნერვიულობა, ისა უკაცრავად შენ არ ჩუნდეს ეს თქვენი ურთიერთობა, ან დაიბრუნოთ პარტნიორი, გესმით? რაღაც აი ესე მოლოდინი გაქვთ, გესმით, რომ დაიბრუნოთ. ეს ეხება თქვენს ურთიერთობას. ძალიან ლამაზი ურთიერთობა ჩანს, ძალიან ერთგული, ძალიან კარგი. ერთ დროს ხაზს ვუსვავ, ერთ დროს, რომ ეს იყო ძალიან კარგი ურთიერთობა, ძალიან მაღალი სიყვარულის ვიბრაციების მაჩვენებელი. და ნახოთ აბა რა ხდება. რა ხდება? რაღაცები უშლის ხელს ამ ურთიერთობას, ხელს ამ პიროვნების მხრიდან, ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან. რა ხდება ეს? რაღაცა გამჭოლი ენერგია მოდის მასზე სამყაროდან, მაგრამ ბოლომდე ვერ ჭვალავს, ესე იგი ბოლომდე ვერ ბედავს რაღაცას, ნაბიჯის გადადგმას, რაღაცის გადაწყვეტას ვერ ბედავს. თითქოს ოჯახის შექმნისთვის არ არის მზად, რაღაცა გადაწყვეტილების მიღება უჭირს, გადაწყვეტილების მიღება. მაგრამ რაც შეეხებათ თქვენ, თქვენთან არის სამყარო, ჩემო კარგო, სრულიად სამყარო. თქვენ გიჭერთ მხარს აგრეთვე თქვენი მეგობრები, შეიძლება ითქვას თუ ოჯახის წევრებმა იცან ოჯახის წევრებიც. თქვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი გაქვთ უკვე გაღებული ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის, მაქსიმუმზე მაქსიმუმი. და ვნახოთ აბა პერსპექტივა, მაინტერესებს ახლა ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ამ ურთიერთობის პერსპექტივა ჩანს, აი აქ რაღაცა თითქოს მზის ენერგია, რაღაცა ენერგიები მოგზაურობა, რაღაცა აი ამ ბედნიერებისთვის, ამ ბედნიერების შენარჩუნებისთვის რაღაცა გჭირდებათ ერთი ფაზლი, რაღაც აი ერთი რაღაცა, ერთი მოქმედება, თითქოს ერთი ნაბიჯი, თითქოს ერთი რაღაცა ნიუანსი, რაღაცა ქმედება მისი მხრიდან, რომ თქვენ ბედნიერად იგრძნოთ თავი. და მაინტერესებს მე თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ აბა. დაოჯახების პერსპექტივა. მოდით აი აქ გავჩერდები, იმიტომ რომ ეხლა მე მოვლენებს ძალიან გავუსწრებ წინ, ეს უკვე რაღაცა პერსონალურ გაშლას გავს. იმიტომ რომ ეს დაოჯახების პერსპექტივა უკვე სხვა თემაა. აქ უკვე სასურველია, რომ პირადად გავისაუბრო თქვენთან, რომ აი ესეთნაირად ჩავეკითხოთ, ჩაეკითხოთ, მეცალკე ჩავეკითხოთ აროს და რომ ზუსტი ინფორმაცია ამოვიდეს, გესმით? ზუსტი, თორე ესე საჯაროდ რომ ვშლი, აქ შეიძლება უარყოფით ინფორმაცია ამოვიდეს. რატომ უნდა დაგაპროგრამოთ? რატომ? მე ეს ნამდვილად არ მინდა, ეს თქვენი დაპროგრამება თქვენი ცხოვრების.
აი ესეთ ინფორმაცია იყო ჩემო კარგებო, ვიზედაც რეზონირდა მისია ეს ინფორმაცია. თუმცა ბოლომდე უფლებას ვიტოვებ მე როგორც ტაროლოგი და შემკითხველი ტაროსთან, რომ ბოლომდე არ გავაჟღერო რაც დავინახე. მეორე ვარიანტისთვის. რისთვის ღირს თქვენი ლოდინი, თქვენი ძალისხმევა, თქვენი ენერგია? აბა ვნახოთ, რისთვის ღირს ლოდინი? ან შეიძლება აი ასეთაც კარგი იქნებოდა, რომ ესე დავსვათ. ღირს იმისთვის ლოდინი, რაც თქვენი ჩანაფიქრის ასრულებისთვის, მოდით აი ლოდინი თქვენი ჩანაფიქრის ასრულებისთვის, რამდენად ღირს? რამდენად ღირს ლოდინი ჩანაფიქრის ასრულებისთვის? აი ასე. ლოდინი თქვენი ჩანაფიქრის ასრულებისთვის. ზოგი ელოდება, იმედი აქვს, რომ აი ისე გადაწყდება, როგორც მას უნდა, მაგრამ რას ვიზავთ? მას არ უნდა, ან რაღაცა სიტუაცია გიშლით ხელს და ასე შემდეგ. ნახოთ, აბა ღირს კი აი ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულების ლოდინისთვის. რისთვის ღირს ლოდინი? აბა ნახოთ. კარგით. მეორე ვარიანტი ნახოთ. მეორე ვარიანტი. თქვენ თვალწინ ხდება არგანების ამოღება, რომ არ იფიქროთ, რომ მე აქ ხელოვნურად ვიღებ რაღაც კარგ და კეთილ და პოზიტიურ და გულის გამახარებელ არგანებს. ესე იგი, რისთვის ღირს ლოდინი? ვნახოთ, აბა. აქ ამოვიდა რაღაცა თქვენი ამბიციური ხასიათი, თქვენი ამბიციურობა, რომ ესე იგი სხვებს ედარებით. აი ის ისეა და მეც მინდა ასე რომ ვიყო. აი იმას ასეთი შეყვარებული ყავს, მეც მინდა რომ ასეთი ვიყო. მეც მინდა რომ ასეთი მყავდეს. იმას ასეთი ცოლი ან ასეთი ქმარი ყავს, მეც მინდა რომ ასეთი მყავდეს. გესმით? აი რაღაცა გიყვართ, აი ასეთი შედარებების გაკეთება და თქვენს იბრძვით, რომ აი ისე უნდა იყოთ. გესმით? მაგრამ რა არის იცით, სამყარო ყოველთვის ასე არ მუშაობს. ჩემო კარგო, შეიძლება რაღაცა ისეთი ვინმე გამოგვიგზავნოს, რომ ჩვენ ვიფიქროთ, რომ სად მე და სად ის. მაგრამ სამყაროსთვის და ჩვენთვის ესია საჭირო. გესმით? ჩვენი სულიერი განვითარებისთვის, ჩვენი მენტალური განვითარებისთვის ესია საჭირო და ამიტომ ის მოცემულობა, რასაც თქვენ გიგზავნით სამყარო, უნდა მიიღოთ. გესმით? აწონ დაწონოთ. ესევე უცბად ხისტად ნუ გადაუსვავთ ხას. რა იცით, იქნებ თქვენი ბედია, ხო? აბა ვნახოთ. რისთვის ღირს ლოდინი? ბრძოლა ჩანს აქ. ბრძოლა და თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები, რომ არ გინდა თუ არა აი ასე უნდა იყოს, აწვევით როიტყვიან რქებით. მაგრამ ეს თქვენი დათრგუნულობა, აი ეს თქვენი ენერგიების ჩაკეტვა თქვენში ძალიან ცუდად მოქმედებს. არა, თქვენზე არ მოქმედებს ცუდად აი ეს რაღაცა ბრძოლა, ნეგატიური ბრძოლები, რომ აი გინდა თუ არა, მაინც და მაინც არა უნდა მოხდეს ესე, როგორც მინდა. რაღაცა ეს დასახული მიზნები თქვენი. აბა ვნახოთ. თუმცა შემოქმედი თქვენ სწორ გზას გიჩვენებთ და თქვენ აქცევთ ამას ყურადღებას, სამყარო თქვენს მხარეს არის. აბა ვნახოთ, სამყარო რას გირჩევთ თქვენ ამ სიტუაციაში? რას გირჩევთ სამყარო თქვენ ამ სიტუაციაში, რომ გამოხვიდეთ აი ამ ნოსტალგიიდან, გამოხვიდეთ რაღაც აი ამ თქვენი ოცნებებით აშენებული რაღაცა კოშკებიდან, იმიტომ რომ ოცნება არის მხოლოდ რაღაც ისეთი კოშკები, რომელიც ხუხულასავით ინგრევა, ხო, ოცნებაში რაღაც კოშკების აშენება. ამიტომ რეალურად უნდა შეხედოთ თქვენს ცხოვრებას და აქ ჩანს თქვენი დეპრესია, თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები. რატომ არის ხოლმე, რომ ტარო ყოველთვის იჭერს რაღაც აი ესეთ ნეგატიურ ინფორმაციას? ალბათ იმიტომ, რომ კიდევ ვიმეორებ, რომ ტაროს უფრო გაჭირვებული ადამიანები მიმართავენ, აი ვისაც აქვთ პრობლემა, იცით? ასეთი ძალიან ბევრია. აი ძალიან იშვიათად არის ისეთი, რომ აი ფეხი ფეხზე იყოს გადადებული, ყველაფერი აწყობილი ქონდეს, საქმე ფინანსურად, პირადი ცხოვრება და იმათ არ სჭირდებათ რა. იმათ სჭირდებათ ტარო, რატო იცით, რომ აი ესე სიგარეტი გააპოვონ, ყავა დალიონ და მომისმინონ. აი მეტი არა, აი დრო მოკლან, მეტი არაფერი. ასეთ ადამიანებს ტარო არ სჭირდებათ. ტარო სჭირდებათ ძირითადად ისეთ ადამიანებს, ვისაც რაღაცა პრობლემები აქვს, პრობლემები აწუხებთ, პირადული, ფინანსური, ჯანმრთელობის პრობლემები.
აბა ნახოთ ახლა თქვენი აი ეს აი აქ რაც ჩანს თქვენი დათგუნულობა, ნერვიულობა რა ხდება? ეს არის კარმული კარტი ამოვიდა. კარმული არკანი ამოვიდა, რომელიც თქვენ მიგანიშნებთ, რომ თქვენ არ ცხოვრობთ სწორად, რომ თქვენ არ დგავთ სწორ ნაბიჯებს. Და გარდა ამისა, კიდევ თუ სხვა მიმართულებითაც შევხედავთ ამ არკანს, სასურველია თქვენი ლოცვები, თქვენი წასული ახლობლების სულებისთვის. ილოცეთ, მოიხსენიეთ მათი სულები, სანთელი დაანთეთ, ილოცეთ, ჩემო კარგო. სამყაროსთან დაამყარეთ ურთიერთობა, ახლო ურთიერთობა. როგორ მოგისმენთ თქვენ სამყარო, თუ თქვენ სამყაროსთან არ იქნებით კავშირში? რანაირად მოგისმენთ? თქვენ თუ ამას ყველაფერს იგნორს გაუკეთებთ, სამყარო როგორ მიგიღებთ თქვენ? თქვენ თუ სამყაროს მიანიშნებთ, რომ მე არ მინდა სამყაროს დახმარება, მე არ მინდა ღმერთის დახმარება, მე ყველაფერს შევძლებ, ასე არ არის. თუ ყველაფერს შეძლებთ, მაშინ რა გინდათ აქ? რატომ ისმენთ მე? რა ტარო გადაგარჩენთ? არა, ჩემო კარგო, მასი არ არის. ჩვენ ტარო მხოლოდ გვეხმარება, იცით რაში? რომ ისევ ჩვენს ქვეცნობიერში მოვნახოთ რაღაცა გზები, გამოსავალი. გამოსავალი მოვცეპნოთ, როცა რაღაც უკიდურეს ჩიხში ვართ შესული. აი ამით გვეხმარება ჩვენ ტარო. და გარკვეულწილად ალბათ ეს სამყაროდან დახმარებაც არის. რა თქმა უნდა, როცა ქვეცნობიერს ვეკითხებით ჩვენ თუ როგორ მოვიქცეთ, რანაირად მოვიქცეთ, რა ნაბიჯი გადავდგათ, ეს უკვე სამყაროს მინიშნებით ხდება ეს ყველაფერი. ასე რომ დაამყარეთ ღმერთთან, სამყაროსთან, ტაძართან კავშირი ქონდეთ, სანთელი დაანთეთ თქვენი წასული ახლობლებისთვის, მათი სულის მოსახსენებელი ლოცვები წაიკითხეთ. თუნდაც რატომაც არა პანაშვიდი გადაიხადეთ ტაძარში, რატომაც არა ყოველი შაბათი დღე არის მიცვნილი, მიცვალებულთა მოსახსენებელი დღე არის. თუ არ იცით, შეგახსენებთ და ვინც არ იცით, გაითვალისწინეთ ეს. აი აქ ჩანს ნახეთ გარდაცვლილ ადამიანთა სულები. ეს არის კარმული კარტი, რომელიც გიშლით თქვენ ხელს, რომ რაიმე მადლი გადმოვიდეს თქვენზე, სასიკეთო. რაც არ უნდა მოიმოქმედოთ, თქვენ ცხოვრობთ მხოლოდ მიწიერი ინტერესებით. მხოლოდ მიწიერი ფინანსი, სექსი, სიამოვნება, გართობა. გესმით, თქვენ გაინტერესებთ მხოლოდ მატერიალური და მიწიერი ცხოვრება. მე არ გეუბნებით, რომ ჩვენ ვართ ანგელოზები და უნდა ვიფრინოთ ცაში და რაღაც. არა, მაგრამ არა და არა არ უნდა დაგავიწყდეთ თქვენ, რომ ჩვენ ვართ მიკროკოსმოსი, აი ამ დიდ კოსმოსში. და ჩვენ ვართ ძალიან მჭიდრო კავშირში აი ამ კოსმოსთან. რომ არა უნივერსალური ენერგიები, იგივე მადლი, რომელიც კოსმოსიდან გადმოდის ჩვენზე, ყოველ წამიერა და ჩვენ შეერთებულები ვართ კარმული ძაფებით, ენერგეტიკული ძაფებით პირდაპირ კოსმოსთან, რომ არა ეს კავშირები, ჩვენ ერთი წამითაც ვევიცოცხლებდით. ერთი წამით. როცა ენერგეტიკული არხები არის დახშული, როცა ენერგეტიკული არხები იკეტება, ადამიანის გარდაცვალებაც დგება. ჯვარი გვწერია, ხო? ამიტომ იცხოვრეთ ღვთის გზით, გახდით ეკლესიურები, დაანთეთ სანთლები, ილოცეთ, ან მედიტაცია ჩაატარეთ, როგორც გნებავთ. თუგინათ მედიტაცია ჩაატარეთ, თუგინათ ილოცეთ, თუგინათ აღმოსავლური მეთოდები აიჩიეთ, თუგინათ ქრისტიანული მეთოდი აიჩიეთ, არა აქვს მნიშვნელობა. მთავარია სამყარომ იგრძნოს, რომ თქვენ გწამთ სამყაროს ენერგიების და ღვთის მადლის. მთავარია ეს დაანახოთ თქვენ სამყაროს. და ასე აღარ იქნებით, რომ იყვნენ მიტოვებული. აღარ იქნებით, იმიტომ რომ სამყარო თქვენ გთხოვთ. გთხოვთ ყურადღებას. შემდეგ ვნახოთ აი ეს ენერგიები რამდენად გიშველით თქვენ, აი რაც გადმოდის აი ეს ცეცხლოვანი ენერგიები, როგორც აი შემოქმედის, კი ბატონო, თქვენ ცხოვრებაში არის რაღაცა ცვლილებების დიდი პერიოდი, დიდი ცვლილებების პერიოდი და აბა ვნახოთ რამდენად მსუბუქი იქნება აი ეს გარდატეხა თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ რამდენად. ღვთის მადლი, მადლობა ღმერთს,
მადლობა ღმერთს. ყველაფერი ეს გაითვალისწინეთ, შემოკარგოდა. თქვენ გეკნებათ ღვთის მადლი, აი რო იტყვიან, აი უნივერსალური ენერგიები თქვენს გვერდით ილივლივებენ, ასე ვთქვათ, ილივლივებენ. გონს მოდით, სწორი გზით იარეთ. Да модит болос да болос შევეკითხოთ ერთი შეკითხვაც. Ра гзит უნდა იაროთ? Рарчева აქვს, рарчева აქვს, рарчева აქვს ошо ზენტაროს. Ай нахეთ დუმარებაში ყოფნა და დაფიქრება. Бევრი რამის გადაფასება. გესმით? თქვენი ცხოვრებიდან უნდა გადააფასოთ ძალიან ბევრი რამე. გაცხრილოთ, შეიძლება ითქვას, გაცხრილოთ თქვენი წარსული წლები. Уарყოფითი ენერგიებისაგან, უარყოფითი ადამიანებისაგან. მიუტევეთ, მიუტევეთ ადამიანებს, გიყვარდეთ თქვენი მტერი. გესმით? დაფიქრდით აი ამ ყველაფერზე, ხო? დაფიქრდით, სამყარო თქვენს მხარეს არის, ჩანს მიღმა ბედნიერება, სიმშვიდე, სიწყნარე, მაგრამ ეს მხოლოდ მიიღწევა მას მერე, რაც თქვენ შეძლებთ აი ამ ყველაფრის გათავისებას, გადაფასებას და თქვენი თავის როიტყვიან მენტალურად მაღალ დონეზე ასვლას, სულიერებას. გესმით, რაც უფრო თქვენ შეძლებთ სულიერად მაღალ დონეზე ასვლას, მით უფრო გამოგივათ ეს, რომ თქვენ შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში უნივერსალური ენერგიები და როიტყვიან მადლმა იტრიალოს თქვენ ცხოვრებაში. და არ იყოს აი ასეთი, მაგალითად, არ იყოს აი ასეთი დეპრესია, არ იყოს აი ასეთი კარმული კარტი, ფაქტიურად მიცვალებულების თხოვნა თქვენს მიმართ, რომ გახსოვდეთ და გაიხსენოთ და არ იყოს აი ასეთი ძალიან ისეთი დათგუნულობა და აგრესია, რომ არ იყოს. აი ამ ყველაფერზე უარი უნდა თქვათ თქვენ და რაც შეეხება ამას, მოიხსენიეთ მათი სულები და გახსოვდეთ, რომ ისინი ჩვენთვის ილოცებენ, თუ ჩვენს გვეხსომებიან ისინი. მათ სხვა არაფერი არ სჭირდებათ. აღარც თაიგულ, ვეღარც თაიგულს ხედავენ და ვეღარც ვერაფერს. მხოლოდ სჭირდებათ მათ ჩვენგან ლოცვები. ასე რომ ეს გახსოვდეთ. ესე იგი, რისთვის ღირს ლოდინი? მეტნაკლებად გავეცი ამ შეკითხვას პასუხი და იმისთვის, რომ რისთვისაც თქვენ რისთვისაც თქვენ იბრძვით და რასაც ელოდებით, აი ეს რომ ჰარმონიულად შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, ამისათვის უნდა გახდეთ ცოტა ეკლესიურები და სამყაროსთან ახლომდგომები. მედიტაციით, ლოცვებით, ეკლესიურობით და გწამდეთ ღმერთი, გწამდეთ უზენაესი ძალები და გწამდეთ სამყაროს დაუწერელი კანონები. აი ეს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, შემოკარგებო აი ამ საჯარო გაშლისთვის და მცირე, ასე ვთქვათ, ლექციისთვის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს თქვენთვის აუცილებელია, როგორც ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლის თვალსაზრისით, აგრეთვე ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციო ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მიხარია თქვენი ლაიქები და მოწონებები. და რა თქმა უნდა, ტაროს სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ულევის სიხარული და სიკეთეები. ხო, მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ.